Ახალი პოლიტიკური ალიანსი ოპოზიციურ ველზე. ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობას დღეს პარტია ევროპული საქართველო შეუერთდა. შვიდწლიანი პოლიტიკური განქორწინების შემდეგ დღეს ამ ორი გუნდის ლიდერების ნაწილი ისევ გვერდიგვერდ იდგნენ. როგორც განმარტავენ, ახლა მთავარი პრობლემა პოლიტიკურ ველზე ივანიშვილის ოლიგარქიული რეჟიმია, რომლის წინააღმდეგაც ერთობაა საჭირო. დღეს ერთიანობა ნაციონალურმა მოძრაობამ ყრილობა ჩაატარა, სადაც პარტიის გაფართოებასთან ერთად მთავარი საკითხი პარტიის შიგნით ახალი მართველი ორგანო ეროვნული კომიტეტის დამტკიცება იყო, რომელსაც კობა ნაყოფია მესამე პრეზიდენტის წარდგინებით უხელმძღვანელებს. ნატალი ჯახუტაშვილი მოგვიყვება უფრო მეტს, რა გადაწყვეტილებებით დასრულდა პარტიის ყრილობა. დიახ, კობა ნაყოფიას ისევ ნაციონალური მოძრაობის ლიდერშიპში ვიხილავთ. დღეს უკვე ოფიციალურად პარტიის ყრილობაზე ის დაამტკიცეს ეროვნული კომიტეტის თავმჯდომარის თანამდებობაზე და როგორც პარტიაში განმარტავენ, ეს გადაწყვეტილება სრული კონსენსუსით იქნა მიღებული. გუნდში ერთსულოვნება იყო კობა ნაყოფიას კანდიდატურასთან დაკავშირებით და მათი განცხადებით თავდაპირველად მიხეილ სააკაშვილის იდეა და ინიციატივა იყო, რომ სწორედ ნაყოფია ჩადგომოდა სათავეში ეროვნულ კომიტეტს და ეს იდეა მოიწონეს პარტიის დანარჩენმა წევრებმაც. ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ ეროვნული კომიტეტის ფუნქცია იქნება ახალი ადამიანების მოზიდვა პარტიაში, რის რესურსიც აქვს დღეს კობა ნაყოფიას. თავად ნაყოფია კი აცხადებს, რომ ამ თანამდებობას დათანხმდა იმის გამო, რომ ახლა გადამწყვეტი არჩევნები გველოდება და მისი განცხადებით ყველამ თავისი მაქსიმუმი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ ქართული ოცნება ჩამოშორდეს მართვის სადავეებს. მე ნაციონალური მოძრაობის რიგები არ დამიტოვებია მოგეხსენებათ, მე სადაც ვიყავი იყვარ და იგრჩები. უბრალოდ შემოთავაზება შემოვიდა და შემომთავაზა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა და მეგავებინა გარკვეული, ასე ვთქვათ, პოზიცია ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში. რა თქმა უნდა, ჩვენ გვქონდა ამასთან დაკავშირებით დისკუსია პარტიაშიც და შევთანხმდით, რომ ვთქვათ, კიდევ უფრო გაგვიძლიერებინა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოზიციები წინასაარჩევნოდ. კონკრეტულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით მე მინდა ვთქვა, რომ პოლიტსაბჭოს მიღებული გადაწყვეტილება ცხადია, მე მხარს უჭერ. ობა ნაყოფიაზეა საუბარი. რა თქმა უნდა, მეცაც გეტყვით, ჩემი და ჩვენი გუნდის მთავარი ამოცანაა ერთიანობით შევძლოთ იმ ხელისუფლების დამარცხება, რომელიც ამ პრობლემებს, რომელსაც ახლა მეთქვი გიყვები და მოსახლეობას აინტერესებს, არის უმნიშვნელოვანეს და არაგვარებს, ვერაგვარებს და არც აინტერესებს. მე მაინტერესებს და ჩემს კოლეგებს ეს პრობლემები. მე დარწმუნებული ვარ, ყველა პოლიტიკური ლიდერი, რომელიც არის ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის გარშემო გაერთიანებული, ეს პრობლემები იქნება პრიორიტეტული. კობა ნაყოფია არის მიხეილ სააკაშვილის მეგობარი, მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკური პარტია ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა. მიხეილ სააკაშვილი დაამარცხებს ივანიშვილის კრიმინალურ რეჟიმს და ჩვენ აი ამ პლატფორმის გარშემო ვქმნით დიდ ერთიანობას. რა თქმა უნდა, კობა ნაყოფია არის მნიშვნელოვანი პოლიტიკური პერსონა და არამხოლოდ არ არის წინააღმდეგობა, არამედ არის დიდი მხარდაჭერა კობა ნაყოფიას. კიდევ ერთი გადაწყვეტილება, რომელიც ცნობილი გახდა დღეს საზოგადოებისთვის, არის ნაციონალური მოძრაობისა და ევროპული საქართველოს გაერთიანება. ევროპული საქართველო ნაციონალურ მოძრაობასთან ალიანსში შევიდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ არჩევნებზე ევროპული საქართველო ხუთი ნომრით იასპარეზებს. მოკლედ, მრავალწლიანი პოლიტიკური განქორწინების შემდეგ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ისევ პოლიტიკურად შეუღდნენ ეს პარტიები. ყველას ახსოვს, რომ საკმაოდ მწვავე დაპირისპირებაში იყვნენ ევროპული საქართველო და ნაციონალური მოძრაობა. არაერთხელ გაუკეთებიათ ევროპული საქართველოს ლიდერებს კრიტიკული განცხადებები მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით, ამიტომ ბუნებრივია გაჩნდა კითხვები, რის საფუძველზე გაერთიანდნენ ეს პარტიები, რაზეც ლიდერები აცხადებენ, რომ ახლა წარსულის ქექვის დრო არ არის, ყველა უნდა იყოს ორიენტირებული მომავალზე, რადგან დასამარცხებელია ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი და გიგი წერეთელმა დაადასტურა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მოლაპარაკებები ნაციონალურ მოძრაობასთან დაიწყო მას შემდეგ, რაც ევროპული საქართველოს ლიდერები, მათ შორის გიგა ბოკერია, წავიდნენ პარტიიდან. მას შემდეგ, რაც ევროპული საქართველო დაიყო და პარტიის ერთმა ნაწილმა დატოვა ეს პოლიტიკური ორგანიზაცია, ჩვენ გვქონდა ინტენსიური კონსულტაციები ყველა პოტენციურ პარტნიორთან, გვქონდა ყველა შესაძლო კოალიციასთან და ეს არ არის ახლა 10 და 20, ასეთი იყო სულ 3. შესაბამისად
ეს პროცესიც ვერ გაგრძელდებოდა ძალიან დიდხანს. ასეთი ტიპის ერთიანობის გარეშე ძალიან რთული იქნება გამარჯვების მიღწევა პირად სენტიმენტებზე, ძველ საკითხებზე. ასეთი ყველა პოლიტიკურ ჯგუფს ყველას დღეს ვინც გაერთიანდა, ყველას ჰქონდა ისტორიულ სხვადასხვა ასეთ პერიოდში სხვადასხვა ეტაპზე. ამიტომ ეხლა ამაზე არ ვლაპარაკობთ. ერთიანობა ჩვენთვის არ არის მხოლოდ სიტყვა ან საარჩევნო სლოგანი, ეს არის იდეა, რომლისაც გვწამს, გვჯერა რომ სწორედ ერთიანობით გავიმარჯვებთ იმ უმნიშვნელოვანეს არჩევნებში 26 ოქტომბერს, რომელმაც აუცილებლად ჩვენი ქვეყნისთვის უნდა მოიტანოს ცვლილებები. და მოხარული ვარ, რომ ერთიანობა, ნაციონალური მოძრაობა კიდევ უფრო მსხვილდება, კიდევ უფრო მეტი ძალით, ენერგიით. მე არაერთხელ მითქვამს, ყველა წენა, ყველა პირადი, ასე ვთქვა, დამოკიდებულებები უნდა გადავწიოთ გვერდზე, როცა სამშობლოს ინტერესები დგას ჩვენს წინ. დღეს საქართველოს ჭირდება ერთიანობა ისე როგორც არასდროს. გამარჯვებისკენ გზა არის ერთიანობა და სწორედ ამიტომ მივესალმები ევროპული საქართველოს შემოერთებას ამ ერთიანობის ბლოკში. თავარი ჩემთვის არის ერთიანობა, ერთიანობა და კიდევ ერთხელ ერთიანობა. ხელი უნდა ჩამოვართვათ ერთმანეთს. ჩვენ უნდა შევრიგდეთ. ნაციონალურმა მოძრაობამ დღეს ყრილობაზე ორი ახალი გადაწყვეტილება გამოაცხადა. ამიერიდან ეროვნულ კომიტეტს ჩაიბარებს კობა ნაყოფია და ასევე ნაციონალურ მოძრაობასთან ალიანსში ვიხილავთ ევროპულ საქართველოს.